რამდენად შეიძლება ასახავდეს რეალობას გამოკითხვის შედეგები, რომლის რესპონდენტთა 25%-მა ჯერ არ იცის, ხოლო 17% უარს ამბობს პასუხზე. ეს იმას ნიშნავს, რომ NDR-ის პოლიტიკურ კვლევებში ასახული არ არის დაახლოებით 40%-ის არჩევანი. უარის ან არ ვიცის პროცენტული მაჩვენებელი განსაკუთრებით მაღალია მაშინ, როცა საქმე ეხება კითხვას, ვის აერჩევდით პრეზიდენტად ან რომელ პარტიას აძლევ ხმას არჩევნებში. მათ განწყობაში კი, ვინც არ მოერიდა პასუხის გაცემას, სიმპატიები ძირითადად ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის გადანაწილდა. NDI-ის კვლევით ოპოზიციური კოალიციის რეიტინგმა 8%-ით მოიმატა, მაშინ როცა მართველი პარტიის რეიტინგი 11%-ით დაეცა. ხუთწლიანი მუშაობის შემდეგ ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პარტიების პოლიტიკური რეიტინგი მედიისთვის პირველად გახადა საჯარო, რასაც ლუის ნავარო შედეგების ინტერპრეტაციის თავიდან აცილებით ხსნის. არცერთი სხვა პარტიის რეიტინგი არ არის დაკლებული ნაციონალური მოძრაობის გარდა. ქართული ოცნების მაჩვენებელი გაზრდილია. ყველა დანარჩენი პარტიის რეიტინგი წინაკვლევის მერე არ შეცვლილა. შეკითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ვის მისცემ დიდხმას 36% ნაციონალურ მოძრაობას ასახელებს, 18% ქართულ ოცნებას, 3% ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას, 1% კი სხვა პოლიტიკურ პარტიებს, რესპონდენტთა 22%-მა ჯერ არ იცის, ვის მისცემს ხმას, 16% კი პასუხზე უარს ამბობს. არ ვენდობით NDI-ის კვლევებს, სხვათაშორის არც სხვა მსგავს კვლევებს, მაინცდამაინც გააჩნია მათ წარმომავლობას, გააჩნია მათი დაფინანსების წყაროს, გააჩნია მათ მეთოდიკას, გააჩნია ძალიან ბევრ რამეს. ეს კვლევები რომ ნდობას არიწოს ჩვენში, ჩვენ ამაზე არაერთხელ განაცხადეთ. ოცნებისგან განსხვავებით კვლევას ენდობა ნაციონალური მოძრაობა, ასევე 3%-იანი რეიტინგის მქონე ქრისტიან-დემოკრატები, მმართველი გუნდი კვლევადი 11%-ის მიუხედავად ამ მრჩევლის მადლიერია. თავარი, რასაც ეს კვლევას უჩვენებს და ნებისმიერი ჩვენი შეხვედრა ჩვენს ამორჩეულთან, ჩვენს ხალხთან არის ის, რომ ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ კიდევ უფრო მეტად იმ საკითხებზე, რომელიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი ხალხისთვის. ეს კვლევა ჩატარებულია მაშინ, როდესაც საარჩევნო კამპანია ჯერ გახსნილი არ ჰქონდა. ფაქტია, რომ სამი პოლიტიკური სუბიექტისგან იქნება შემდგარი შემდგომი პარლამენტი და ფაქტია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ ექნება 2/3. სოციოლოგი იაგო კაჭკაჭიშვილი მიიჩნევს, რომ კვლევა მოძველებულია, რადგან მანამდე ჩატარდა, ვიდრე მაესტრო სტეფშებს ქართულ ჯგუფსა და ელიტაბურთს დააყადაღებდნენ. მისი აზრით, ამ მრჩეველთა ის დიდი ნაწილი, რომელიც შეკითხვაზე პასუხისგან თავს იკავებს, ოპოზიციის მხარდამჭერია და ღიად პოზიციის გამოხატვის ეშინია. ტენდენცია სრულად აშკარაა. ნაციონალური მოძრაობას მცირდება, თქო, პოლიტიკური ტონა და ქართულ ოცნებას ემატება. პირველ რეიტინგებში პატრიარქი ლიდერობს, კვლევის მიხედვით გიგი უგულავა მეც მოსწონს, ვიდრე მიხეილ სააკაშვილი. რესპონდენტისთვის დასმულ კიდევ ერთ შეკითხვაზე ვისი სურვებით საქართველოს პრეზიდენტად გამოკითხულთა 22% ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ასახელებს, 20% კი ბიძინა ივანიშვილის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს, 6% მიუხედავად იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილს მესამე ვადით კენჭისყრის უფლება არ აქვს, მაინც მას ასახელებს, 4% კი გიორგი თარგამაძეს.